გაიგე ბატონო? და ბოლიც ამოდის და ბოლიანაც. არა, ბოლი ხო, ეხლა აბა როგორ გინდა და ეხლა მე დაგინათებ. ა? ხო, აი გაქვს ჩართე ხო. და ცოტა ზემოთ ააწევინე თავი. ახლო მოწიე, კაი, გეყოფა. ეხლა აქ დავალაგოთ ჩვენი თევზი. აი ესე. აჰა, მეტი არც დაეტევოდა, ხედავ შენ. აი ესე. ერთი ცალი უნდა დაეტიო? არა, მე იმას ვიზამ. ისე ვიზამ, რომ დავტეხ. ჯადოქარი ხარ შენ. არა, კაცო, მიიწევა საწავ, აი ესე. და დაველოდოთ. ეხლა ეს დარჩენილი თევზი აქ დავდოთ. თუ რამე იაღლი შეგორდება, ამას ავხდით ბატონო დავით და დავაფარებთ. ანუ შენ პატარა ისინი რა იქნა ტოტები, აგერ გვაქვს დაგროვილი. გირჩებით შეგიძლიათ ჩაყაროთ, ანუ ეს ისეთი რაღაცაა მოწყობილობა, რომ ტყეში თუ ხართ ხო ცეცხლის დანთება, ენთოს ეგ რა გინდა. აი, არ დაჯდეს. ეგ არ დაჯდება, თან იტენება. აა. თან ანუ ყველაფერს შეგეჭება. ხო. ხო და ქალის ეს არის, კაცის ეს არის. ან ჩაი დაგჭირდათ, ან ყავა დაგჭირდათ, ან ამის გაკეთება დაგჭირდათ, ხო ამას? კაკაო, რა. ხო რა. 1000 საჭმელი არსებობს. მერე ამას თან საჭმელს გააკეთებთ, ან რაღაცა შემოდგავთ. თან ეს ფანარი გექნებათ. თანაც მობილურ სანამ ეს დატენით. შნურიც მოყვებათ თავისი. შნური.